Sancțiile განთავის თავის არიდების პოლიგონი არ უნდა გაუხდეთ, ამის შესახებ დღეს განცხადება PMCG-ს კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელმა ალექსო ალექსიშვილმა გააკეთა. ალექსიშვილი მიიჩნევს, რომ 2022 წელს საქართველოს ეკონომიკის ზრდა დაგეგმილზე მცირე იქნება, საუბარია 2.9%-ზე. Ის ასევე ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად ინვესტიციების მოზიდვას ასახელებს. ელენე გოგბერაშვილი ესწრებოდა დღეს ISET-ის კვლევითი ცენტრის ორგანიზებულ პანელურ დისკუსიას და სწორედ ის გვერდება პირდაპირ ეთერში ელენეს აღმოჩენებში. Საღამომშვიდობის ბექა, რა გამოწვევებს და რისკებს ქმნის რუსეთ-უკრაინის ომი და რა გავლენა აქვს ამ რთულ პროცესს საქართველოს ეკონომიკაზე? Ამ საკითხებზე დღეს რამდენიმე საათის განმავლობაში დიალოგის ფორმატში მსჯელობდნენ, სადაც დაისვა ასევე საკითხი, თუ როგორ შეუძლია ეს ომი როგორც შესაძლებლობა ისე გამოიყენოს საქართველომ. Იქიდან გამომდინარე, რომ უკრაინის სოლიდარობის მიზნით რუსეთს, ასევე ბელარუსს ძალიან ბევრი კომპანია ტოვებს საქართველოს, უჩნდება შანსი ახალი ინვესტორები მოიზიდოს. Როგორც ეკონომიკის მინისტრის მოადგილისგან დღეს გავიგეთ, მთავრობას აქვს სტრატეგია, ასევე გააჩნია შესაბამისი ქვეყნების და კომპანიების სია, რომლებმაც შესაძლებელია ოფისები საქართველოში გადმოიტანონ. Თუმცა ირაკლი ნადარეიშვილს დღეს მედიასთან ამ კომპანიების იდენტიფიცირება არ მოუხდენია. Ჩვენ ვიცით, რომ მთელი რიგი საერთაშორისო კომპანიები ტოვებენ რუსეთის ბაზარს, ასევე ტოვებენ ბელორუსის ბაზარს და ეს ნამდვილად წარმოადგენს საქართველოსში შესაძლებლობას ახალი კომპანიების, ახალი ბიზნესების, ახალი ინვესტიციების მოზიდვისთვის და ახალი სამუშაო ადგილების შექმნისთვის. Ჩვენ გვაქვს კონკრეტული სტრატეგია, რომელიც შევიმუშავეთ მათ შორის ჩვენი დონორების ჩართულობით. Ყველა ის საერთაშორისო რესურსი, რომელიც გაგვაჩნია უცხოური ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით, რეორიენტირებულია ამ ნიშაზე. Ჩვენი პარტნიორები მუშაობენ ჩვენთან ერთად. Გვაქვს კონკრეტული სიები გაკეთებული კომპანიების, ვისაც ვემუშავებით უშუალოდ სხვადასხვა არხებით, ისევ ჩვენი, ასე ვთქვათ, საერთაშორისო პარტნიორების საშუალებით, პირდაპირი რესურსით. Ეს არის აწარმოეს საქართველოს საინვესტიციო დეპარტამენტი, როგორც იცით. Ასევე გეგმავთ კონკრეტულ როუდ შოუებს კონკრეტულ ქვეყნებში. Იდენტიფიცირებულია ის კომპანიები, ვინც დაინტერესებულია მათ შორის საქართველოში რელოკაციით ან მათი, ასე ვთქვათ, წარმომადგენლობის გაფართოვებით. Საომარი მოქმედებების ფონზე კერძო სექტორი პროგნოზირებს, რომ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, რომელიც საქართველოსთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, კიდევ უფრო შემცირდება. Ამის გათვალისწინებით კი კერძო სექტორი მთავრობას საქართველოში უკვე არსებული ინვესტორების გაფრთხილებას და ხელშეწყობას ურჩევს. Დღეს რეგიონში საკმაოდ რთული ვითარება მოგეხსენებათ, ეს ომი და ტრაგედია, რაც მიმდინარეობს. Ამის ფონზე შემცირებული საგარეო ინვესტიციები კიდევ უფრო შემცირდება და არის დაპაუზებული და შესაბამისად კიდევ უფრო და უფრო მნიშვნელოვანია, რომ გაუფრთხილდეთ და სამართლიანი გარემო შეუქმნათ ჩვენ ადგილობრივ ინვესტორებს. Ხშირად, როცა არის ლაპარაკი საგარეო, ასე ვთქვათ, უცხოურ ინვესტიციებზე, გვავიწყდება ის, რომ ადგილობრივი ინვესტორი ხშირად ამ ინვესტიციების, საგარეო ინვესტიციების პარტნიორები არიან და ხშირ შემთხვევაში წარმოადგენენ და იყდნობიან, ასე ვთქვათ, ადგილობრივ ინვესტორს, როცა შემოდის უცხოური ინვესტორი. Ანუ ეკითხებიან, როგორი არის გარემო, ღირს პულის ჩადება, არ ღირს ჩადება. Ასე რომ ამ კუთხით წახალისება, ასე ვთქვათ, ინვესტიციების ადგილზე არის უმნიშვნელოვანესი. Ჩვენ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა ვიყოთ და არ გავხდეთ სანქციების თავის არიდების პოლიგონი. ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს იმოქმედებს ჩვენს გრძელვადიან განვითარებაზე, უპირობოდ მათ შორის საინვესტიციო გარემოს ფორმირებაზეც. Მაგრამ მეორეს მხრივ ფაქტი არის, რომ საქართველოს ის ამოცანა, რომელიც მანამდეც არსებობდა, რომ საქართველო ჩამოყალიბებულიყო როგორც ეგრეთ წოდებული ჰაბი სხვადასხვა სექტორებისთვის, მათ შორის ტელეკომში, მათ შორის საფინანსო სექტორში, მათ შორის სხვა ასეთი ტიპის მიმართულებებში, ბუნებრივია ეს საკითხი ისევ დგას და დღეს ამ მდგომარეობამ კიდევ უფრო მეტად წარმოაჩინა ის, რომ საქართველოს შეუძლია ითამაშოს ამ შემთხვევაში სასურველი როლი ამ სექტორების განვითარებისთვის. ეხლა ამისთვის რაც არის საჭირო, ეს არის, რომ საქართველომ შეინარჩუნოს კარგი ბიზნეს გარემო და მაქსიმალურად უზრუნველყოს ინსტიტუციონალური განვითარებაც, ხო, გრძელვადებული სტრუქტურული რეფორმების. Დღეს ამთავრობოდა კერძო სექტორის წარმომადგენლები თანხმდებოდნენ ერთ მთავარ საკითხზე, რომ ომის გავლენით საქართველოს ეკონომიკა პროგნოზირებულ მაჩვენებელზე ვერ გავა. Მაგალითად, ეროვნულმა ბანკმა მშპ-ს ზრდა 5%-დან 3-4%-ამდე შეამცირა. Გაცილებით პესიმისტური პროგნოზი აქვს PMCG კვლევის ცენტრს, რომელიც წელს მხოლოდ 2-2.5%-იან ზრდას მოელის.
Lastuiz nobiliarom, tășoriso, vajrobis mimartulebit, ikneves mosahurebit, tu mindinari angarishi sva componente bit, rogoricarist, tu investicie, bis mozidua turizmi, asi șemdek, mosahodmelia situații, scauar seba, manam de arsebu prognozeptan, ședar, tesaris, arhirom, liscaulenit, scauks, efecti sakartvelos economica, șesavam isatu, ireb, cedarebit, mogzalebul, economicuri, sridism, lodineps, orietas, uzdauritristus. Restrația hasiatepsum, domareu, არის ძალიან არაპროგნოზირებადი და შესაბამისად ძალიან რთულია გათვალო ყველა ის ნაბიჯი რომელიც შეიძლება ხვალ აი ამ კრიზისის ფონზე წარმოიშვას, თუმცა რაც მკაფიოდ ჩანს არის ის რომ საქართველოს ეკონომიკა ყველა ვარიანტში ექნება გარკვეულწილად შემცირება, ეს გამოიკვეთა კიდეც, დაგეგმილი 5.5% მთლიან შიდა პროდუქტის ნაცვლად იქნება სავარაუდოდ 2-2.5%, რაც ბუნებრივია არ არის კარგი მაჩვენებელი, თუმცა ყველაზე უფრო დიდი გამოწვევა ამ შემთხვევაში, რაც ჩვენ გაგვაჩნია, ეს არის ქვეყანას გააჩნია, ეს არის ინფლაცია და ეს არის ინვესტიციები. იმიტომ რომ ერთიც და მეორეც ამ შემთხვევაში ეს გახლავთ ძალიან მტკივნეული როგორც მთლიანად ეკონომიკისთვის, ისე განსაკუთრებით დაბალშემოსავლიანი ოჯახებისთვის. Obis gavlenit ekonomikuri zrdis shemtsirebis garda ert-erti mtavari gamotsveva tsels aseve ikneba inflatsia dges Evropnuli bankis prezidentma Koba Gvenetadzem ganatskhada ro rom tsels sakartvelshi sashvalot 9%-iani inflatsia ikneba magali inflatsiuri molodinebidan gamomdinare ki refinansirebis ganakveti romelits dges 11%-shi adgens savaravdot plav magal nishnulze shenarchundeba.